bombers, train, trains kalakshi, am telefonat anashi, au am taurat, o anur corumpire bun martolubas. Poti unda ixes, scuil turistul central. Poți unica urice să te vorbești. Scuil sanatura zonă. Europis niște lobis, sportului complexi, ocrus tva. Poți să auzi, trebuie să rămâi ce vreo să peste la tu să zrezi tai gustos. Anu, ce-n, tu sorat mi udgebit, ca nu uitare vas, ta tu mă uizi dau, din investiție, ta tu aricne, ba ce-n amas, auțile la tgala ketept, poti ixe vam scuil turistul centrat, ta turismi și degat, ca la și da harjuri, a te ulovit milioni, la riti te ulici, ta ganis, o ja și șeva. Hoelani, 2 octombers, მიიღებთ სწორ გადაწყვეტილებას და ქალაქში 8 ოქტომბრიდან დაიწყება შენება. არ არსებობს გამარჯვების შემთხვევა, ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. ფოც ექნება სტადიონი, ფოც ექნება საინჩმოსლო ბაზა, ფოც იქნება მსხვილ ტურისტულ ქალაქად, რომელიც ათეულათასობით ტურისტს მიიღებს ყოველწლიურად. Ფოც ექნება სპორტის სასახლე, საცურაო აუზი, მოწესრიგდება გზები, გამოსორდება ეკოლოგიური პრობლემები, არ ხდება ერთჯერადი სოციალური დახმარება. 50 ლარი მომიმატებს პენსია, მასალების ხალხას გახდება 650 ლარი, ფოც ექნება კინო თეატრი. ამასთან ერთად ჩვენ დავაფუძნებთ ფოჩი საერთაშორისო მნიშვნელობის საზღვაო აკადემიას.